კლუბის მემგონი ამ პროექტს სრულად დაჭერა უშემოდგერობდა ახალთებს წელი თეატრალურ სფეროში ეს იქნება პირველი და მე დარწმუნებული ვარ რომ ის შრომა რომელიც გაიწეს ერთი ასევე მიზანი იყო თავიდანვე ვი ამ სიხშეში დასაც ქვია საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი და ეს გაიხსნა ბერლინერ ანსამბლის უძლიერესი სპექტაკლით მედეა და მე ვფიქრობ რომ ეს არის წინაპირობა იმისა რომ მთელი საფესტივალო პროგრამა ჩაივრის ძალიან მაღალ დონეზე ეს არის წარმოდგენილი უძლიერესი დასები ევროპიდან და მე მინდა მოუწოდო ყველა ჩვენ ქალაქის მაცხოვრებელს ქალაქის სტუმარს რომ არ გამოტოვოს ეს შესაძლებლობა ეს არის ნამდვილი ა კლასის ფესტივალი რაც ძალიან სასიხარულოა ჩემთვის როგორც თეატრის მოყვარულისთვის, ამ ქალაქის მოყვარულისთვის და ამ ხალხის მოყვარულისთვის, ვინც აქ ცხოვრობს და ყოველთვის ვეცდებით ესეთი მაღალი რანგის ფესტივალზე ჩამოვიდეთ ხოლმე ჩვენს და მივიღოთ უდიდესი სიამოვნება.